Bravali tlisin, am santelma nam dwili sastaulit dalotsa chveni ojachi, chveni sakhli, chveni zvirpasi kasita, gatsotkhoda. Gamarjeba kasita. Kinetapo! Ujrebo! Zavadit! Dhrota ganmavlobashi, ojachis qvela tsevrma. Cecilia, gamarjoba! Gansqvamebuli jadosnuri niji aghmoachia. Ho, მე შენი მესმის. რა თქმა უნდა, მე არ ვარ ლუიზა სავიძლიერი. შენ აფირები ისევ გამოიცნე. მიხედავ. და არც ისეთი დახვეწილი, როგორც მისი უსრულყოფილესობა იზაბელა. მაგრამ ბედე, რატომ არ ერთადერთი, რომელსაც არაფრის ნიჭი არ აღმოაჩნდა? შენ ისეთივე განსაკუთრებული ხარ, როგორც ოჯახის ყველა სხვა წევრი. ა, უბრალოდ შენსავით ორწყობილი ჭრილობის მორჩენა არ შემიძლია. Kasita? Რა ხდება? სასწაული საფრთხეშია. რა უნდა გავიქცეთ? ჩვენი სახლი და ოჯახი უნდა დავიცვათ. მომეცა შანსი. მე გადავარჩევ მაგიას. და ეს როგორ უნდა ქნა? უფრო და უფრო სუსტდები. ელი ოჯახის ბედი ახლა შასხალშია. ვერ შევძლებ. მოგეხმარები. მე უკვე ყველაფერი ვიცი ვირთხებისგან. შეეშვი მაგათ. ყველაზე უიმედო დროსაც კი. ნათალი მხარე შეიძლება იყო. იქ, სადაც არ ელოდები. მომხელა კიბია. მაგრამ მარტო მაინც არ მომიწეს. აჰ, არა, ეგრევე გაფრინდა. მოღალა